მიმაჩნია, რომ ფოტოგრაფისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კარგად იცოდეს ის ადამიანები, ის გარემო, რომელზეც იწყებს მუშაობას. განსაკუთრებით ეს ალბათ შეიძლება თქვა დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში. შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ ძალიან ცნობისმოყვარე ადამიანი. ყველაფერი მაინტერესებს ამ ქვეყანაზე, მაინტერესებს ადამიანების კულტურები, მაინტერესებს ბუნებაც და საერთოდ ადამიანი როგორ ცხოვრობს გარემოში და აქედან მოდის ალბათ ის თემებიც და იდეებიც. ჩემი რჩევა დამწყები ფოტოგრაფებისთვის არის ის, რომ მათ კარგად უნდა გაიაზრონ რა უნდათ ფოტოგრაფიაში და რა არის მათი სათქმელი. მე ამ მასტერ კლასის დამსწრებს გაუზიარებ პირველ რიგში ჩემ გამოცდილებას და დავეხმარები მათ ჩვეულებრივში იპოვონ არაჩვეულებრივი. მე ნათელა გრიგალაშვილი ვარ და ეს სიდის მასტერ კლასია.